უთანხმოების მიზეზი გახდა პარლამენტში სუს-ის უფროსის მოსმენის ფორმატი. 2018 წლის ანგარიშის წარდგენის შემდეგ სხდომა დაიხურა, რასაც ოპოზიციის პროტესტი მოჰყვა. კითხვა-პასუხის რეჟიმის დროს დეპუტატებმა, მათ შორის უმრავლესობის წევრებმა ვახტანგ გომელაურს ძირითადად პანკისის ხეობაში 21 აპრილს მომხდარ არეულობაზე, მაჩალიკაშვილის საქმის გამოძიებაზე და დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსში შექმნილ ვითარებაზე ჰკითხეს. მმართველი გუნდისგან განსხვავებით ოპოზიცია მიღებული პასუხებით უკმაყოფილოა, რაც შეეხება ანგარიშს. დოკუმენტის მიხედვით ოკუპაცია ქვეყნის მთავარი გამოწვევა ანგარიში ასევე საუბარია უცხო ქვეყნების სპეც-სამსახურების საფრთხის შემცველ ქმედებებზე, არეულობის კერების შექმნაზე, საგარეო კურსის შეცვლის მცდელობაზე და სუსის მიერ გამოვლენილ ცალკეულ კორუფციულ ფაქტებზე. ნოდარ ჩაჩუას ჩავთავთ ახლა პარლამენტიდან, ნოდარ, რა განცხადებებით დასრულდა ვახტანგ გომელაურის მოსმენა? დიახთამთა ვახტანგ გომელაურის განხილვა დღეს საკანონმდებლო ორგანოში შეიძლება ითქვას, რომ ორ ეტაპად მიმდინარეობდა. პირველი ეს იყო ღია სხდომა, ხოლო მეორე ღია სხდომა, სადაც ვახტანგ გომელაურმა ისაუბრა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გასული წლის საქმიანობასთან დაკავშირებით, ხოლო მეორე ნაწილი უკვე დეპუტატების შეკითხვებს ეხებოდა და ეს სხდომის ეს ნაწილი დახურული იყო. ოპოზიციის პროტესტი, პირველი პროტესტი თუ შეიძლება ითქვას, მოჰყვა სწორედ ამ გადაწყვეტილებას, რომ სხდომა დახურული იყო, როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებდნენ, მათ უნდა ქონოდათ შესაძლებლობა, რომ სწორედ ტელეკამერების თანდასწრებით დაესვათ შეკითხვები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელისთვის და სწორედ პასუხებიც მიეღოთ ტელეკამერებისვე თანდასწრებით. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ დღეს დარბაზში ტელეკამერები არ იყო, 5 საათის განმავლობაში პასუხობდა ვახტანგ გომელაური დეპუტატების შეკითხვებს, ოპოზიციის წარმომადგენლები უკმაყოფილოები არიან იმ პასუხებით, რომელიც გომელაურმა მათ გასცა და ისინი აცხადებენ, რომ დღეს ვერც ერთ მათ მიერ დასმულ შეკითხვაზე პასუხები ვერ მიიღეს. რაც შეეხება უმრავლესობის წარმომადგენლებს, ამბობენ, რომ მათ ძირითადი შეკითხვები სწორედ ანგარიშთან დაკავშირებით ჰქონდათ და იმ გამოწვევებზე, რომელზეც ანგარიშია საუბარი. ბატონ გომელაურს ჰქონდა საქმიანი ტონი მთელი განხილვის დროს და ეს კარგია. მეორე, მოულოდნელი გვერდით ეფექტი ჰქონდა დახურვას, რომ უმრავლესობის წევრებმა ნაკლები დრო დახარჯეს სისხლიან 9 წელზე და ქებაზე მთავრობის და დიდი პრობლემა, ყველაზე დიდი პრობლემა, რომ კვლავ საზოგადოების ყურადღების გარეშე ჩაიარა მოსმენამ, სადაც ჩვენ ვერ მივიღეთ თავარ კითხვაზე პასუხი. რატო იხარჯება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი რესურსები არალეგიტიმურ ამოცანებზე, პოლიტიკურ პარტიებზე თვალთვალზე წინასაარჩევნო პერიოდში, რომელიც არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს ქვეყნისთვის? უმნიშვნელოვანე სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესებს შემდგომ სათანადოდ ვეღარ იცავს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, იმიტომ რომ მისი ყველაზე დიდი რესურსი სწორედ ოპოზიციის დევნაზე თვალთვალზე იხარჯება. ჩვენ მივიღეთ ამომწურავი ინფორმაცია ყველა კითხვაზე, მათ შორის გარკვეული ოპერატიულად სენზიტიური ინფორმაციაც ისეთ სფეროებში, როგორებიც არის კონცადაზვერო და კონტერორისტული საქმიანობა და დღევანდელი დღე კიდევ ერთხელ ნათლად ადასტურებს იმას, რომ უსაფრთხოების სამსახურის სახით საქართველოს ხავს თანამედროვე, კარგად მომზადებული და დასავლური სტანდარტის სპეც-სამსახური. იყო როგორც ძალიან საინტერესო შეკითხვები, ასევე პასუხები იყო ამომწურავი, მათ შორის შეეხებოდა გზნობიარე თემებს, საიდუმლო ინფორმაციას და ასევე თითოეულ ჩვენთაგანს შემდგომ უკვე ჰქონდა საშუალება, რომ შეგვეფასებინა საერთო სურათი ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებასთან არსებულ გამოწვევებზე გვემშელა და მათ შორის ჩვენ პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზეც გვესაუბრეთ. სხდომის დასრულების შემდეგ უკვე კომენტარი გააკეთა თავად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა ვახტანგ გომელაურმა ისაუბრა 5 საათის განმავლობაში სხდომათა დარბაზში წარმოქმნილ ყველა საკითხთან დაკავშირებით, როგორც მან განაცხადა, ოპოზიციას ძირითადი შეკითხვები ჰქონდა სწორედ პანკისში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა თავი შეიკავა გარკვეული შეფასებების გაკეთებისგან. მან განაცხადა, რომ შეფასებას გააკეთებს სწორედ ის გამოძიება, რომელიც პროკურატურაში მიმდინარეობს და რომლის დასრულების შემდეგაც უკვე ყველა შეკითხვას პანკისში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით გაეცემა პასუხი. დღეს გომელაურმა ასევე ისაუბრა ოპოზიციის იმ ბრალდებებთან დაკავშირებითაც, რომელიც ეხება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის რესურსის მიზნობრიობას ოპოზიციის წინააღმდეგ, როგორც მან განაცხადა, თავად ოპოზიციის წარმომადგენლების დღეს სხდომათა დარბაზში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს დაეთანხმნენ იმაში, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური რიგ შემთხვევებში ინტერესება გარკვეული ტიპის საპროტესტო აქციები, თამაში კანონსაწინააღმდეგო არაფერია და კანონი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელს ამის შესაძლებლობას აძლევს. პანკისების საუბრით ძალიან ბევრი, რაც მოხდა ფაქტი, რამდენიმე
პოლიციელი დაშავდა, ჩვენი მოქალაქე დაშავდა, რა თქმა უნდა ის უკვე შეცდომისკენ მივიდივართ რაღაც, სად რა გაიპარა, მას ანალიზს გავაკეთებთ და მის შემდეგ ვიტყვით რომ თქვა ეს იყო შეცდომა, ან არ იყო შეცდომა, ან ძალაუფლების შეცდომა იყო თუ არ იყო თუ ვის შეცდომა იყო. არანაირი დაპირისპირება არ ჩემი ძალიან კაი მეგობარი, დიდი ხნის მეგობარია გიორგი, დიდი ხანი ვიცნობთ ერთმანეთს, ასევე მარტო ჩვენი ურთიერთობა არა, ჩვენი უწყებები მართლა ცალ-ცალკე ურთულესი იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროსაც და უსაფრთხოების სამსახურისაც ერთმანეთის გარეშე მუშაობენ. მათ შარეკავშირზე ბევრი ვისაუბრა და კომისიის შექმნასთან დაკავშირებით ეს არის პარლამენტის გადაწყვეტილება. პარლამენტს მე ვერ ვიტყვი ამას ნამდვილად, დაველოდოს პროკურატურას ის დაამთავრების გამოძიებას და ეს დადებს ამას შეცდომა იყო, არ იყო შეცდომა დაშვებული. თვალი ხდება გიგაბოკერიან ხო ჩვენთან საუბარში ამდენიმე წუთის წინ. ამაზე მე შემიძლია თამამოთქვი, რომ მქონდა რა თქმა უნდა ამაზე შეგნით საუბარი, თუმცა მე იქაც დავაფიქსირე, რომ არავის არ ეკძალება არს პოლიციის თანამშრომელს, არც უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელს, რომ ამა თუ იმ ღონისძიებას დაესწროს. რა თქმა უნდა, ხელი არ უნდა შეუშალოს, ინფორმაციას გადაცემს, თქვა დანაყოფს თუ პოლიციას, რომ იქ რაღაცა მოვიდა მეორე ჯგუფი, რომელსაც შეიძლება ამათ ქვები ესწროს, თქვა ეს მნიშვნელობა აქვს, ქართული ოცნება იქნება თუ ნაციონალური მოძრაობა იქნება თუ ევროპული საქართველო იქნება. ასე ვითარდებოდა დღეს მთელი დღის განმავლობაში საკანონმდებლო ორგანოში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშის განხილვა 2018 წლის გამოწვევებთან დაკავშირებით ისაუბრა სწორედ ვახტანგ გომელაურმა, რაც შეეხება იმ 27 გვერდიან ანგარიში, რომელიც პარლამენტში იყო წარმოდგენილი და რომლის განხილვაც უკვე დასრულებულია საკანონმდებლო ორგანოში, არის რამდენიმე მთავარ მიმართულებაზე საუბარი. პირველი ეს არის საფრთხეებზე და მთავარ საფრთხედ დასახელებულია სწორედ რუსეთი, ასევე საუბარია გამოწვევებთან დაკავშირებით და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მთავარ გამოწვევებთან ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციას ასახელებს, რაც შეეხება თავად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მტკიცებით გასული წლის განმავლობაში იყო ჰიბრიდული ომის ელემენტები საქართველოს წინააღმდეგ, რომელთან დაკავშირებითაც და ყველა იმ გამოწვევასთან დაკავშირებით, რომელიც გასული წლის განმავლობაში სახელმწიფო უსაფრთხოების წინაშე იდგა, ყველა ამ გამოწვევას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა სათანადოდ უპასუხა. მადლობა ვახტანგ გომელაურის მოსმენის დეტალებზე და განხილვის შემდეგ გაკეთებულ განცხადებებზე ნოდარ ჩაჩულა საუბრობდა.